აბა მოგროვდით ეხლა გოგოებო, მოგროვდით და რას ვაკეთებ ეხლა? ვაიმე როგორ დავიღალე? საიდან მოვედი რო იცოდეთ? აბა გამოიცანით. ჭინჭირის შეჭამანდით. ისე მომინდა გოგოებო. ისე მომინდა დღეს ბაზარზეც გქონდათ, რატო არ ვიყიდე? ღობი არ დამრჩა, არ შემძრალიყავი. ძლივს მოვიპოვე. ხელები დამსუსხა. ეხლა არ დაიწყოთ შიდა, არ ვიცით ესე ისე შიდა ქართლმა ვიცით, არ ვიცით. ეხლა რა გითხრათ? წყალში თან ვარჩევდი რომ კრეფავდი და სუფთა არის. ჩავყრი მარილს. დაახლოებით 2 ჩაის კოვზი. ბევრს არ ვილაპარაკებ, როცა რამეს გასწავლით ამის მერე და როცა რამეს ვყვევი, მოვყვევი, ერთმა გოგომ მომწერა. მივიღე, შენიშნა. ხო, ერთი სიტყვით, ეხლა ეს ჭინჭარი ჩავყაროთ ამ მარილიან წყალში, თუ რამე ზედმეტი აქვს, თუ რამე ხო ჩართული აქვს. თუ რამე და რომე გავაჩერებ ცოტა ხანი, აი ნახეთ. ვაიმე შარშან დავდე ეს ჭინჭრის შეჭამანდის ვიდეო, ხელები დამესუსხა და ჩემო ძვირფასებო, აღებული კი მაქვს მე ბევრი ვიდეოები. ესა მილიონი ნახვა ჰქონდა, აი მილიონი ერთ ღამეში და სულ კარგი კომენტარი. აბა წავიდა ეხლა. ჩართულია უკვე წამზონე. აი მას ეხლა მე კარგად გავრეცხავ, გავამზადებ ყველაფერს, უნდა ხახვი, ნიორი, ქინძი, ტარხუნა, ნიგოზი, ფქვილი და წავიდა და სუნელებ. დავჭერი ხახვი გოგოებო, აქა მაქვს სამარხო კარაქი დაჩა, ხახვს ჩავყრი ეხლა და მოვშუშავ. ხახვი დავდგი, იშუშება ჩემო ძვირფასებო. ეხლა რაც აქ გადასაღებია, აქ გადავიღებ, ავიღებ ამ ჩვენს ჭინჭარს და დავჭრი პატარა ნაწილებად. აი ნახეთ. აი ესე ვატრიალებთ, რო გაგიადვინდეთ და დაწყობა არ დაგჭირდეთ და დაჭერით აი ასე. სულ და რაც არის დავჭერით აი ასე. მე ასე ვაკეთებ და ამ ზოგი ხარშავს, აქცევს ჭვენს და მე ჭრიან და აკეთებენ ხალხო და ამ ჭინჭრის შეჭამანდის ამ ჭინჭრის ჭვენი არის სისხლის პირველი გამწმენდი. პირველი ხალხო, მე ეგრევე ვჭამდი რო კრეფავდი. ხო და ამის ჭვენს რატო აქცევდნენ? ჩვენი წინაპრები ძალიან მაინტერესებს. აი ასე ამასაც დავჭრი და გავთიშა, უკვე დაგანახეთ როგორ დავჭრათ, ხო არ გაგიძნელდეთ. აი ასე. აბა ეხლა გულებიც დამაყარეთ, გულები ხომე რომ ნახულობთ. 1 მილიონი გული რომ მქონოდა, წარმოიდგინეთ, გეზარებათ დადება შაშან. ხო, ერთი სიტყვით ესე დავჭრი. ჭრი ჩემო ძვირფასებო, ხახვი იშუშება და აი ასეთ მდგომარეობაში ჩავყრი ქვაფში და მე უკვე ქვაფს დაუბრუნდეთ. ეხლა ჩავყარე მე ჭინჭარი, მუშუშე ხალხი დავაყარე დაწვილი ჭინჭარი. ეხლა მოვაყრი მარილს, რომ კარგად ჩაგვეთუთქოს და დავაფარებ თავსახურს. ამასობაში რასაც გავაკეთებ, მოგახსენებთ. აი ხლა რა უნდა გავაკეთო გოგოებო. აი მე მგონი ეს ნიგოზი საკმარისი იქნება. ეს მოვათავსებ აქ ამ ნიგოზს და აი მას მე რასაც ვაკეთებ ახლა ხო გამოცდილმა შეფ პოვარმა გვასწავლა. ჩემი მოგონილი არ არის და რო გავაკეთე იმ დღესაც ძალიან მართლა სასწაული გემოები გაუშვა ძვირფასებო და ამიტომ აი ჩაქვიჩი არა მაქვს. ამ ნიგოზს მე ეხლა აი ეს დავშლი და დავამტვრევ. ნიორთან ერთად მართლა არ დამავიწყდეს, ნიორთან ერთად და
დავამტვრევ და დანარჩენსაც აგიხსნით. აი ესე დავამტვრე, მაგრამ კიდევ უნდა გავაგრძელოთ ჩემო ძვირფასებო და ხვალ ჩაფუჩი უნდა ვიყიდო უეჭველი. როგორ მოხდა რომ არა მაქვს, მაგრამ ამით იოლად რახანს გავდება. აუ სურნელი აქვს ნიორთან ერთად მეგობრებო, რა ვიცი, ვერ აგიხსნით და არც ბევრი არ დაგიჯდება თუ გააკეთებთ. აქ მაქვს უცხო სუნელი. დაახლოებით ქვაბი არის 3 ლიტრიანი და 1 ჩაის კოვზი ვივარაუდოთ. პაპრიკა, ჩემი საყვარელია ეს. ძალიან მიყვარს და ქინძი ხმელი, ჩემი საყვარელი სუნელებიდან არ ვიტყვი ოღონდ ვისი არის. რაზე უნდა ვთქვა, ხმას არ იღებენ. არა და დავასიე ხალხი მაღაზიას. აი ასე და ეხლა ეს ამ ყველაფერს ხო ხელით აი ესე ავსვრივ და შემდეგ კიდევ დავამუშავებ. ამასობაში ჭინჭარი იშუშება. აი ასე გამოიყურება უკვე დამუშავებული ჩემი ნიგოს. ამას მეტი აღარაფერი აღარ უნდა. უბრალოდ დამით ცოტას ის გავშლი რა, მეტი აღარაფერი და მეგობრებო, ისეთი სურნელი აქვს და ისე თუ გააკეთებთ, აი ასმაგის სურნელი ეძლევა. ხო. ჭინჭარი აი ესე კოხტად ჩაიშუშა. ბევრი რა ვილაპარაკო. დავასხავ ახლა წყალს. დაახლოებით 3 ლიტრიანია ეს ქვავი. და დანარჩენსაც გავაგრძელებ. დავასხი წყალი. ეს ადუღდება ახლა. მე ამასობაში აქ მაქვს წყალი ძვირფასებო და დაახლოებით 1 ესეც 2 ვივარაუდებ სუფრის კოვს ფქვილს გავცრი. რო ადუღდება ის მასა, ჩავასხავ ამ ფქვილიან წყალს. დუღს ჩვენი ჭინჭრის შეჭამანდი და აი ამ მომენტში ეხლა ჩავასხავ გაკეთებულ ფქვილიან წყალს და თან მოურევ რომ არ დაიმოკლოს ჩემო ძვირფასებო. და რო ადუღდება ხო, შემდეგ ჩავყრი ამ ნიგოს დამზადებულ. ესეც ადუღდა უკვე ჩემო ძვირფასებო და ჩავყრი ახლა ამ შეზავებულ ნიგოს. რომელიც თქვენთან ერთად გავაკეთე. დაურევ და მწვანილს ხა დავამატებ. ახლა მარილს და ჩვენი კერძიც მზად არის. მოვიდა მწვანილის ჩაყრის დრო. აქ მაქვს ქინძი, ტარხუნა აუცილებლად უხდება, აცოცხლებს კერძს და ცოტა პეტრუშკა მქონდა, კამა მქონდა და ჩაუყარე ეხლა ამ ჩემ ჭინჭრის შეჭამანს. მარილი დღას შევაზავებ ჩემო ძვირფასებო და დასრულებულს გამოიყურება ასე დასრულებული ჩვენი ჭინჭრის შეჭამანდი. არ ვიცი გორმარტოში და ქართლში ვიცით ისეც იცით, არ ვიცი ჩემო კარგებო, თან ეს ყვავილიც დავდოს სილამაზისთვის. და თუ გააკეთებთ ძალიან სასარგებლოა, გემრიელია, ამაზე კარგი საჭმელი აი ეხლა ამ გამოზაფხულზე მე არ მეგულება თან მარხვაში და ამიტომ ჩემო ძვირფასებო ბებუებს რო დაინახავთ რო ყიდიან ხო, მიბძანდით და იყიდეთ. დღეს ბევრი ყიდი და მე ავარიდე თვალი მეთქი იქნება მეთქი, მაგრამ იმდენი ვეძებე ყიდვა მერჩივნა. ისე რომ მე მგონი კარგი ვიდეო გამოვიდა. გულები დამიდეთ მეგობრებო, 1,5 მილიონი ნახევარ აქვს და 9 მილიონი გულებიც გაიმეტეთ და ბედნიერები იყავით, გახარებულები და გააკეთეთ და გემრიელად მიირთვით. მიყვარხართ დაბა დროებით.